გურჯაანის მეოთხე საჯარო სკოლის ფეხბურთელ გოგონათა გუნდი რეგიონული სასკოლო ოლიმპიადის გამარჯვებული გახდა. საფეხბურთო კოლექტივების რეგიონულ გათამაშებას თელავმა უმასპინძლა. როგორც მოსალოდნელი იყო, ფინალში მასპინძელთა და გურჯაანელთა გუნდები გავიდნენ, სადაც გურჯაანის მეოთხე საჯარო სკოლის გოგონათა გუნდმა მეტოქეს სამი უპასუხო ბურთი გაუტანა და რეგიონის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. აღსანიშნავი არის, რომ გურჯაანელებმა ერთგვარი რეკორდიც დაამყარეს. მათ 12 გოლი გაიტანეს, საკუთარი კარი კი მშრალად შეინახეს. ტურნირის საუკეთესო ბომბარდირი 7 გატანილი გოლით ამავე სკოლის მოსწავლე ანანოს ცხირტლაძე გახდა. საკმაოდ კარგად ჩატარდა ღონისძიება, ადგილზეც ყველაფერი ნორმალურად იყო და გოგონებისგან რასაც ველოდი, მაგაზე მეტი გააკეთეს სხვათა შორის, რასაც ველოდი. პატარა ის კიდევ უნდათ რა მომზადება, რომ აღმოსავლეთ რეგიონშიც მივახციოთ წარმატებას. ესე წარმატებას პირველ რიგში არ ველოდი. ბავშვობიდანვე ძალიან დიდი ინტერესით ვარ ამ ფეხბურთის მიმართ. სულ ბიჭებთან თამაშობდი. კი რაღაც ისეთი ის იყო, მაგრამ ყოველთვის ვცდილობდი, რომ თავი გავამეჩინა, იმიტომ რომ როგორ ვთამაშობ ფეხბურთს, მაინც განსხვავებული არის და საკმაოდ კარგად ვითამაშებ. სხვა შორს არ ველოდი, რადგან ძლიერ გუნდები იყვნენ ზოგან და ძალიან მიხარია. მე კარეთ შემიძლია დავიწყო, რომ საკმაოდ კარგად ითამაშა, ბევრი ისეთ შეტევები იყო, რომ კარგადაც მოიგერია ბურთები. ასევე დაცვაშიც საკმაოდ კარგად ითამაშეს, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ბურთებს არ უშვებდნენ, მეც ვეხმარებოდი და წინ თამაშობდით მეტოქესო, საკმაოდ კარგად ვითამაშეთ, რადგან ყოველთვის ვცდილობდით, რომ უფრო მეტი შეგვეტია და არ გამოგვეშვა უკან არც ერთი ბურთი და ასეც მოხდა. და ბოლოს წარმატებას მივხვდით. ძალიან სუფთად ვითამაშეთ და мотиваციაც მაღალი ვქონდა გუნდს, რადგან აქამდე ძალიან ბევრი თამაში წაგვიგია და ახლა რატომღაც ძალიან შემართებით დავიწყეთ და დიახაც გავხდით კიდევაც კახეთში პირველ ადგილოსნები. ასევე, რა ვიცი, დაგვეხმარა мотиваცია მოგცა საქართველოს ნაკრებმა, რომ მოუგო საბერძნეთს და ჩვენ რატომ არ შეგვიძლია, რომ მაგალითად უფრო იქით წავიდეთ და უფრო მეტი მოგებები მოუტანოთ ჩვენ სკოლას. და ძალიან ბედნიერები ვართ ჩვენ ამით, ასე თქვა, დაულოცავ ჩემს